გააკეთა, აქტივობის თვალსაზრისით მნიშვნელოვნად არ განსხვავდება. პატრიოტთა ალიანსი 6%. მეიორ! იმაში ინტერნეტზე გაირკვა, რომ ქართულმა თავისუფალ ქართულ ოცნებას გაუმარჯოს! მერი ნარმანიას გაუმარჯოს! მერი ნარმანია! მე პრესის უკან დავდგები, რომ არავინ გადააწყდა. ქართულ ოცნებას გაუმარჯოს! გაუმარჯოს! დავით ნარმანიას გაუმარჯოს! აბა წარმატებები გყოლდეთ. კოლეგებო, თქვენ.